მოგესალმებით. დღეს ჩვენი შეხვედრის მსვლელობის დროს მინდა ვისაუბრო ფერთან დაკავშირებულ საკითხებზე. ფერი როგორც ასეთ დამოუკიდებელი ფენომენი, საიდან ჩდება, რასად ვიყენებთ და როგორ შეგვიძლია აი ამ ფერის გენერაცია, როგორ შეიძლება მივიღოთ ფერი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. ფერთან დაკავშირებული საკითხი ძალიან საინტერესოა, თუ ძალიან შორიდან დავიწყებთ საუბარს. თუ ძველ ისტორიულ ჩანაწერებს დავეყრდნობით, ნახავთ, რომ ადამიანი ჯერ კიდევ გამოქვაბულში ცხოვრების დროს გაუჩნდა სურვილი გარკვეული ნახატები შესრულებინა კედელზე. ეს ჯერ მას ასრულებდა რაღაც ამოკაწრის ტექნოლოგიით. შემდგომში ძალიან მალევე მიხვდა, რომ უფრო გაცილებით მარტივი იქნებოდა, თუ ამისათვის გამოიყენებდა ნახშირს, ანუ ფერის ფენომენი შემოვიდა პირველად, როდესაც დაიწყო ნახშირით კედელზე რაღაც ჩანახატების კეთება. მაგრამ ძალიან მალევე მხოლოდ ერთი ტონალობის შავი ფერი მისთვის აღარ იყო საკმარისი და დაიწყო სპეციალური მიწების პოვნა სხვადასხვა საშუალებების, რომ მისი ეს იეროგლიფები თუ მის წარწერები უკვე ფერადი სახით ყოფილიყო. ძველ რომშიც კი, გახსოვთ ალბათ ისტორიიდან, ფერს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, ის ვისაც ფერა ტანსაცმელს ატარებდა, ყოველთვის იყო გარკვეული პრივილეგებული ფენის წარმომადგენელი. ხოთ ახლა შევხედოთ სურათებს, ჩვენ აქ ვხედავთ ძალიან ლამაზ ყვავილს, მაგრამ დავსვათ ძალიან მარტივი კითხვა, რატომ არის ეს ყვავილი ჩვენ თვალისათვის ასე საამური სამზერი? განა მარტო იმიტომ, რომ მას ძალიან ლამაზი მოყვანილობა აქვს? არა. სამყარო ამ ყვავილთან ერთად ის ფერის გააჩინა, ის პიგმენტი, რომელიც მათ აი ამ ყვავილს, აი ამ წითელ ფერს აძლევს. მეორე სურათზე შევხედოთ, აქაც ძალიან ლამაზი ყვავილი გვაქვს, მაგრამ თუ დავაკვირდებით მის ფერებს, ხედავთ, რომ აქაც მისი სილამაზე ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ფერთან დაკავშირებით. კიდევ ერთი უკეთ შევხედოთ, ხედავთ, რომ მხოლოდ ერთი სახეობის ყვავილია, თუმცა სხვადასხვა ფერი და მთელი აი ამ ბუკეტის სილამაზე გაპირობებულია იმით, რომ სამყაროში გარდა რაღაც გარკვეული ფორმებისა, გარკვეული მოხაზულობებისა, არსებობს ასევე ფერი. არსებობენ პიგმენტები, არსებობენ საღებრები, რომელიც ამა თუ იმ სხეულებს აძლევენ გარკვეულ ფერს. აი, ხედავთ ახლა კიდევ ერთ ბუკეტს და ძალიან მარტივი კითხვა შეიძლება დავსვათ. რამდენ ფერს ხედავთ აი ამ სურათზე? სხვადასხვა სახეობის ყვავილია, სხვადასხვა ფერის, მაგრამ დამირწმუნებით, რომ ძალიან რთულია ზუსტად დავახასიათოთ თითოეული ფერი. ამიტომ მთელი ჩვენი დღევანდელი პრეზენტაციის დროს ერთ-ერთი ცენტრალური კითხვა გვექნება კიდევ აი ასეთიც, რომ როგორ ვასახელებთ ფერს და საერთოდ სამყაროში რამდენი ფერი არსებობს? ერთ შეხედვით მარტივი, ძალიან მარტივი პასუხი შეიძლება მოიძებნოს აქ. იმდენი ფერი არსებობს, რამდენ ფერსაც ჩვენი თვალი ხედავს. მედიცინის მიერ დადგენილია, რომ სხვადასხვა ადამიანი ფერებს სხვადასხვანაირად აღიქვავს და პრაქტიკულად ალბათ არ მოიძებნება ორი ერთნაირი ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად ერთნაირად აღიქვავს აი ამ ფერებს. გარდა ამისა, სხვა ცხოველი ორგანიზმების გარდა ადამიანისაც ასევე თავისებურად აღიქვავენ ფერებს, მაგრამ მეტად თუ ნაკლებად ყველა ასე თუ ისე აღიქვავს აი ამ ფერს. და მეორე საკითხი, როგორც წეღან თქვით უკვე, როგორ დავასახელოთ ეს ფერები? იმისათვის, რომ ფერი აღიქვა სოციალურმა ორგანიზმმა, თუნდაც ადამიანმა, ამისათვის შემდეგი ტრიადაა საჭირო. ეს არის განათების წყარო, იქნება ეს მზე, ნატურა თუ სხვა ნებისმიერი ობიექტი, რომელიც იძლევა სინათლეს, თვითონ დაკვირვების ობიექტი, რომელსაც უნდა ქონდეს აუცილებლად რაღაც გარკვეული ფერი, მაგათად წითელი ვაშლი ამ შემთხვევაში თავისი მწვანე ფოთლით, და მესამე ადამიანის ცენტრალური ნერვული სისტემა თავისი თვალით და მთელი იმ ორგანოებით, რომელსაც შეუძლია ადამიანმა ეს ფერი აღიქვას. გარდა ამ სამი მატერიალური ასე ვთქვათ ნივთისა, რომ ფერი არსებობდეს, დაინახოს ადამიანმა, ძალიან რამდენად საინტერესო არ უნდა იყოს, არსებობს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური მომენტიც არის ძალიან საინტერესო. ამის მაგალითად ჩვენ ძალიან მარტივად შეიძლება აი ვენდოთ ადელსონის ჩდილების ილუზიის თეორიას,
ახლა თქვენ სურათზე ხედავთ ჭადრაკისებურ დაფას, რომელზეც გარკვეული ცილინდრია მოთავსებული და აი ამ დაფის ორი უჯრა მონიშნულია A და B სიმბოლოებით. თქვენ მას ხედავთ სხვადასხვა ფერად, მეც ასევე ხედავ, მაგრამ თუ ადელსონს დაუჯერებთ, ეს ორივე უჯრე არის პრაქტიკულად ერთი და იგივე ფერის. მაშ რა ხდება? რატო ხედავ ჩვენ ამას სხვადასხვა ფერში? მე არ ვარ ხა ფსიქოლოგის წარმომადგენელი, ამიტომ ძალიან ესე ბრმაა თვენდები აი ამ ადელსონის აი ამ თეორიას, ამიტომ ძალიან მოკლედ ვისაუბრებ, თუ მე დაინტერესდებით, თქვენ ამაზე დამოუკიდებლად ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება მოიწიოთ. ადამიანი სამგანზლობილიებიანი არსებაა და სამგანზლობილიებიან გარემოში ყოფას არის მიჩვეული და აი ამ სამგანზლობილიებაში ყოველთვის როცა არსებობს განათება, არსებობს ჩრდილიც და ჩვენ ქვეცნობიერი გვარნახოს, რომ ყოველთვის ჩრდილში რეალური ფერი უფრო გაცილებით უფრო მუქი ჩანს და ცელი ჩვენს წარმოსახვას ატყუებს სწორედ აი ეს ცილინდრი, რომელიც აი ამ სურათზე მოთავსებული. ჩვენ გვძნობთ, წარმოგვიდგენია, უშვებთ, რომ ამ ცილინდრის ქვეშ მოთავსებული ეს უჯრა უნდა იყოს უფრო მუქი და შეგვეცვენება სხვადასხვა სხვა ფერად. ამიტომ აქ საკუთარი ფსიქოლოგია გვატყუებს, თუმცა თუ ეს გაიზომება გარკვეული ოპტიკური საშუალებებით, ნახავთ, რომ თურმე ერთი და იგივე ფერია. ამის ადემონსტრაციოთ, ეს პატარა ვიდეოსაც შეგვიძლია ჩვენ შევხედოთ, სადაც ეს ყველაფერი უფრო ესეთი ვიზუალური მეთოდებით არის ძალიან კარგად წარმოჩენილი. აი ხედავთ იგივე დაფას, რომელსაც გარკვეულ განათებულ ოთახში არის მოწყობილი. სპეციალურად არის განათების წყაროებით შექმნილი დამატებითი შუქჩდილები და აი ხა აი ეს ექსპერიმენტატორი ერთ-ერთ უჯრას ადგილ შეუცვლის. და ნახავთ რა ამ გადაცურების მომენტში პრაქტიკულად აღმოჩნდება, რომ ის არის აბსოლუტურად სხვა ფერი. ცოტა დაუჯერებელია, მეც ახლობით ძალიან საინტერესოდ მეჩვენება ეს თეორია, მაგრამ მე როგორც ეხან გითხარით, ეს ალბათ უფრო სხვა დარგის სპეციალისტების განსაზღვრია. ჩვენ უფრო დღეს ვისაუბროთ სხვა საკითხზე. მაინც რა, როგორ ჩდება ფერი? როგორც აღმოჩნდა იმ ჩვენი სამი ტრიადიდან გამომდინარე, ფერის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფერი რო არსებობდეს, ამისათვის აუცილებელია განათების წყარო. ეს ჯერ კიდევ ვისააკ ნიუტონმა შენიშნა, როდესაც მან დღის სინათლე, ეწოდებულ უხილავი, ანუ უფერული სინათლე, გაატარა პრიზმაში და პრიზმის საშუალებით დაშალა. ამ მოვლენას ადამიანი მანამდეც ხედავდა სადაც ისარტყელას სახით, მაგრამ ეს უკვე პირველი ექსპერიმენტი იყო ნიუტონის, როდესაც თვითონ შექმნა ეს ისარტყელა. და ამ შემთხვევაში ისააკ ნიუტონმა თქვა, რომ სინამდვილეში თეთრი შუქი მეტი არაფერია, თუ არა წითელის, ნარინჯისფერის, ყვითელის, მწვანის, ცისფერის, ლურჯისა და იისფერის ნაკრები. ანუ ისე როგორც სხვა რაღაც დარჩენ რაღაც პაზლი სხვა რაღაც ისე შეიძლება დაიშალოს ეს ფერი ან თეთრი შუქი ან ცალკეულ კომპონენტებად, ან შემდეგ ისევ ერთად შეიკრას და ისევ მივიღოთ თეთრი ნათება. ცოტა მოგვიანებით თომას იუნგმა ძალიან საინტერესო თეორია შემოგვთავაზა, ეს არის 1790 წელი, რომელმაც თქვა, რომ არა ის იმდენი ფერი, რაც ნიუტონმა ჩამოთვალა თავის დროზე, არამედ სინამდვილეში არსებობს მხოლოდ წითელი, ლურჯი და ყვითელი ფერები და სხვა დანარჩენი ყველა ფერი არის ამ ფერებისგან მიღებული. ჩვენ შემდგომში ცოტა მოგვიანებით ამაზე კიდე გვექნება საუბარი და აი წითელი, ლურჯი და ყვითელი, ეს არის დღესდღეობით ძალიან ცნობილი RGB ფერების მაგალითი, რომელსაც დღევანდელი ციფრული ტექნოლოგიები სწორედ აი ამ თეორიაზე დაფუძნებით შეიქმნა თანამედროვე ფერთა გენერაციის საშუალებები. ამას ცოტა მოგვიანებით, თუმცა მინდა ახავე მიაქციოთ ყურადღება, რომ პირველად ეს თეორია 1790 წელს გაჩნდა, როდესაც საერთოდ ციფრულ ტექნოლოგიებზე აბსოლუტურად არაფერი არ იყო ცნობილი. აი ხა თქვენ ხედავთ სურათს, სადაც 1000-დან 1000 წერტილზეა მოცემული. ისე შესაბამისად თითოეული წერტილის ფერი არის აბსოლუტურად სხვადასხვა. ანუ ჩვენ აქ მარტივი არითმეტიკიდან გამომდინარე ხვდებით, რომ მილიონი სხვადასხვა ფერი გვაქვს. ცხადია ამ ფერების გარჩევა თვალს
ცალსახად არ შეუძლია ერთი შეხედვით, თუმცა ფერების ვერ გარჩევა კიდევ ერთ ძალიან საინტერესო მომენტია დაფუძნებული. ეს არის ჩვენს ენობრივ ბარიერზე. ჩვენ არ გვაქვს დასარტ არც ერთ ენაში არ არსებობს ყველაფერის აღმნიშვნელი სიტყვა. მაგალითად, თუ აკვირდებით ქართულში ხოთ რამოდენიმე ძირითადი სიტყვა გვაქვს. ეს არის წითელი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი, შავი და თეთრი. ისეთი ფერი როგორც არის ყავისფერი, შესაბამის სიტყვა არც გვაქვს. რაღაც ყავას ვადარებთ. ინგლისელებს აქვთ ეს სიტყვა brown-ს ეძახიან ამ ფერს, ხო? შესაბამისად, არც ერთი ენა არ არის ესეთი უნიფიცირებული, რომ ყველა ფერს ქონდეს თავისი დასახელება. ანუ ადამიანმა ერთი სიტყვით, ან რამოდენიმე სიტყვით გამოხატოს ესა თუ ის ფერის რაოდენ ზუსტი მნიშვნელობა. ამიტომ როდესაც ეს სიტყვები ჩვენ არ კმარა და უკვე შესაძარებელი ობიექტები ცის ფერი, თქვა დარინჯის ფერი და ასე შემდეგ აღარ კმარა, მე ვიწყებთ რაღაც ფერის კომპოზიციების წარმოებას, რაღაცა მოყვითალო წითელი, ან რაღაცა მონურჯო მწვანე. სადაც ერთ-ერთი ძირითად ფერს აღნიშნავს, მეორე მის ელფერს. თუმცა აქ ძალიან ხშირად შეცდომას უშევთ ხოლმე და შეიძლება გაგიგონიათ ზოგიერთი ამ თქვა მოყვითალო მოწითალო. ეს შეცდომა აუცილებლად ასეთი ფორმით ფერის დასახელების დროს აუცილებლად დასახელდეს ძირითადი ფერის სრული დასახელით, ანუ წითელი, მწვანე, ლურჯი და ელფერი უნდა დაბოლოდეს აი ეს ო დაბოლოებაზე, ასე ვთქვათ, მოყვითალო, მონურჯო, მონწვანო და ასე შემდეგ. მაგრამ რა არის გამოსავალი? როგორ დავასახელოთ ფერი უნიკალურად? აქ ძალიან მარტივად გადაწყვეტილება არის ისევ ციფრულ სამყაროში. ჩვენ ციფრები, ფერები უნდა დავასახელოთ ციფრებით, რაღაც გარკვეული კოორდინატებით. და ამის ერთ-ერთი პირველი ამ იდეის შემთავაზებელი იყო ედვარდ ჰერინგი 1878 წელს. მან შემოგვთავაზა, რომ ზოგადად აი ფერების დასახელებისათვის ჩვენ გამოვიყენოთ წითელი, მწვანე, ყვითელი, ლურჯი, როგორც უნიკალური ფერები და მასთან ერთად თეთრი და შავი ფერის კომპოზიცია და ამით შეიძლება ჩვენ ნებისმიერი ფერი ავსახოთ. მაგრამ თუ როგორ აგვასახა ამისათვის, ცოტა მოგვიანებით 1905 წელს მანსელმა შექმნა თავისი თეორია და აი ამ თეორიას ეგრეთ წოდებული CIE lab კოორდინატებს დღესაც პრაქტიკულად აქტიურად ვიყენებთ სხვადასხვა დარგში, ტექნოლოგიების სხვადასხვა დარგში და აი ამის მიხედვით, აი მანსელის ფერთა თეორიის მიხედვით სამი კომპონენტისაგან შედგება ფერი, ეს არის ფერის სიდიდე, ან სიღრმე, რომელიც ვერტიკალურად 0-დან 10 ერთეულამდე თქვათ იცვლება. შესაბამისად, რაც უფრო ქვევით ჩამოვდივართ აი ამ ვერტიკალურ ღერძზე, ვიღებთ უფრო მუქ ფერს, ანუ შავ ფერს, უფრო ზევით შესაბამისად თეთრ ფერს. დიამეტრალურად განთავსებული არის ცისარტყელას ფერები, ხოლო წრეზე, ხოლო თუ დიამეტრის გასწრივ კი ამ შემთხვევაში ფერი ხდება გადანაწილება, შედარებით რო ღია ტონიდან, გაცილებით რო მუქი ტონიდან, როგორც დღეა თქვენ სურათს ხედავთ. მაგრამ სად შეიძლება ეს თეორიები ნახოთ, ეს როგორ შეიძლება ამ ფერის ციფრებში ასახვა? ამისათვის თქვენ შეგიძლია გამოიყენოთ ნებისმიერი ფოტორედაქტორი პროგრამა, რომელსაც აქვს ფერის არქივის ფუნქცია. მაგალითად, ახლა თქვენ ასაც ეკრანზე ხედავთ, ეს ფოტოშოპის პროგრამიდან არის ამოჭრილი ეს სურათი. თუმცა მსგავსი ტიპის სურათი ძალიან ბევრ პროგრამაში თქვენ შეიძლება იპოვოთ და ხედავთ, რომ რაც უფრო სრულყოფილია ეს პროგრამა, მით უფრო მეტი სისტემის ხარდაჭერა აქვს ამ ფერთა აღქმის. ესე იგი, ეს მანსელის თეორემა, ეს თეორია პრაქტიკულად HSB სისტემას წარმოადგენს დღესდღეობით. მისი პატარა მცირე მოდიფიკაცია ლაბ სისტემა, მაგრამ როგორც წესი წამყვანი სისტემები არის სწორედ ეს HSB, RGB და ეგრეთ წოდებული SMIC სისტემა ფერთა აღქმის. თვითონ მათგანში აი ამ პროცენტების ცვლილებით თქვენ ნახავთ, რომ იღებთ სხვადასხვა ფერს. შესაბამისად, ნებისმიერი ფერი უნიკალურად შეგიძლიათ აი ამ 3 ან ამ 4 სისტემიდან სწორედ აი ამ ციფრების სახელი დაასახელოთ. ეს დაახლოებით გავს იმასაც, როგორცაც ვთქვათ, ყველა ადამიანი, ორ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს ერთიგივე სახელი და გვარი, მაგრამ მათ აუცილებლად ექნებათ თავისი უნიკალური საიდენტიფიკაციო ნომერი და აი ამ ნომრით ყოველთვის განსხვავდებით სწორ იდენტიფიკაციას მოახდენთ იმ პიროვნებაზე, ვისაც ჩვენ გვინდა მივმართოთ. ფერთა სისტემაში სწორედ აი ესე ვიქცევი და ეს გაცილებთ უფრო ადრე დავიწყეთ, ვიდრე ვთქვათ ადამიანებისათვის ამ საიდენტიფიკაციო კოდების მოფიქრება.
აი მაგალითად, ახლა თქვენ ხედავთ ძალიან ცნობილ სურათს, ხო, მას მონა ლიზას სურათს და თუ დავაკვირდეთ, თუ აი ამ სურათს ჩვენ შევქმნიდით მხოლოდ ტონალობის გამოყენებით, მხოლოდ ინტენსიურობის გამოყენებით, მაშინ სურათი მიიღებდა შავ თეთრი ფოტოს ტიპის გამოსახულებას, სადაც მხოლოდ შუქ ჩტილები იქნებოდა გამოყენებული. შუა სურათზე გვაქვს სურათი, რომელსაც მხოლოდ ტონალობა გამოყენება, ან მარტო მხოლოდ ფერები გვაქვს გამოყენებული ამ ფერის სიღრმეების გათვალისწინების გარეშე. მაგრამ თუ აი ამ ორს, პირველ და მეორე სურათს ერთმანეთს მოვათავსებთ, ანუ მივიღებთ უკვე სრულყოფილ აი ამ იმას, შერწყმას ტონალობისას შუქჩილებთან, მაშინ ჩვენ მივიღებთ უკვე სრულყოფილ სურათს, რომელიც გამოიყურება ისე, როგორც ეს ავტორმა შემოგვთავაზა. რაი როგორ მუშაობს HPS სისტემა? დიამეტრალურად განლაგებულია ცისარტყელას ფერები, როგორც წეღან ჩვენი გაჩვენეთ. სიღრმე, ეს სიმბოლო აღნიშნავს სიმბოლ გაჯერებულობას, რაც უფრო 0-დან 100%-ამდე იცვლება ეს ციფრი. 100% ნიშნავს, რომ ეს ფერი სრულად არის რეალიზებული, გამოხატული. 0% ნიშნავს, რომ ეს ფერი პრაქტიკულად ძალიან მინიმალური კომპონენტსა გამოიცავს. და ასევე B სიმბოლო აი ამ და სისტემაში, ეს არის სიკაშკაშე. თუ გვაქვს მაქსიმალური სიკაშკაშე 100%, ესე გვაქვს თეთრი ფერი, თუ გვაქვს სიკაშკაშე 0%, ანუ საერთოდ არ აქვს განათება, მაშინ გვაქვს შავი ფერი. აქედან გამომდინარე, ნახეთ თურმე შავი ფერის გენერაციისათვის საკმარისია, რომ სიკაშკაშე იყოს 0% და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს S და H კომპონენტებს, ანუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ფერისა და სიღრმის კომპონენტებს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შავი ვაშლი აბსოლუტურ სიბნელეში ყოველთვის შავი იქნება და იმას ადამიანი ვერ დაინახავს. ხოლო თუ თეთრი ფერისათვის, ამისაც მაქსიმალურად თეთრი ფერის გამოსახატად, მნიშვნელოვანია, რომ H, S და B კომპონენტები იყოს 100%. ხოლო ფერსაც აქაც არ აქვს მნიშვნელობა, ანუ თუ მაქსიმალურად განათებას შევძენთ, წითელი იქნება ლურჯი თუ მწვანე, მაინც ჩვენ თეთრად დავინახავთ და თეთრად გამოჩდება ეს. და სწორედ აი შემდეგი სისტემა გაცილებით უფრო საინტერესო, მარტივია, უფრო ხშირად გამოყენებადი, ეს არის სწორედ ეს RGB სისტემა, SMIC სისტემა. ერთ პირველს ეწოდება ადიტიური სისტემა, მეორე სუბტრაქციული, ანუ იქ ვამატებთ ფერებს ერთმანეთს, აქ ვაკლებთ. RGB სისტემაში ძირითადი ფერები გვაქვს მწვანე, წითელი და ლურჯი და აი ამ ფერების ერთმანეთზე ზედები ჩვენ ვიღებთ ნებისმიერ სხვა ფერს. და თითოეული აი ამ ფერის ციფრული მონაცემი 0-დან 255-მდე იცვლება, ანუ 256 ერთეულზე შეიძლება შეიცვალოს. და თქვენ თუ ახლა მათემატიკურად დათვლით აი ამ რამდენი კომბინაცია შეიძლება არსებობდეს, თეორიულად სწორედ ციფრული საშუალებებით შეიძლება აი ამდენი ფერის მიღება. მეორე სისტემა SMIC, ეს უფრო ოფსეტური ბეჭდვისა ტიპოგრაფია იყენებს აი ამ სისტემას, რომელიც ერთმანეთს ისფერს, ცისფერსა და ყვითელი ფერის კომპოზიციით ურევს ერთმანეთს, შერევით აღწევს სხვადასხვა ფერების მიღებას. და ამ სისტემას თქვენ პრაქტიკულად შეიძლება ძალიან თუ ვინმეს გაქვთ სახლში ფერადი პრინტერი, ჭავლური პრინტერი, დაკვირვები ხართ, იქ გარკვეული ტონ მელნები დგას და სწორედ ის მელნების ფერი შეესაბამება აი ამ სამ ფერს, რაც უფრო მაღალი ხარისხის პრინტერია, ზოგიერთ ზე უკვე 3-დან 4 ფერიც აყენია, ან შეიძლება იყოს 6 ფერიანიც, მაგრამ მინიმალური ციფერადი საბეჭდი მოწყობილებისათვის აუცილებელია მინიმუმ ამ 3 ფერის მელნის არსებობა, რომ მან შექმნას ის რეალისტური ფერები წარმოქმნას, რომელსაც ადამიანი სამყაროში ხედავს. შესაბამისად, თქვენ ერთ წეღან დასმულ კითხვას, თუ რამდენ ფერს ხედავს ადამიანი, ექსპერიმენტებით იქნა დადგენილი, რომ 1000 სხვადასხვა განათებულობის შუქჩილის შენიშვნა შეუძლია ადამიანებს უმეტესობას, მოდი ასე ვთქვათ, 100 სხვადასხვა L-ფერის გარჩევა წითელსა და მწვანე დიაპაზონში და ყვითელსა და ლურჯ დიაპაზონში ასევე 1000 ფერის. შესაბამისად, თუ ამ ციფრებს ერთმანეთზე გადაამრავლებთ, ადამიანს შეუძლია 10 მილიონი ადამიანის თვალს შეუძლია 10 მილიონი ესეთი ფერის გარჩევა ერთმანეთისგან. ცხადია, ყველა მათგანზე ზუსტად დაკვირვება ჩვენ გვიჭირს, მაგრამ
ადამიანის თავს როცა შეუძლია სწორედ აი ასეთი რაოდენობის ფერის დანახვა, ის გაცილებით უფრო რეალისტურად ხედავს სამყაროს და მისთვის ის ფერი არის ყოველთვის უფრო ამ ფერების რაოდენობას არის ადამიანი მიჩეული სამყაროში ხედავს. ამიტომ და ჩვენ უყურებთ ნაბიჯს ან რაღაც ელექტრონულ სურათს და რაც უფრო მეტი ფერია გამოყენებული, მით უფრო რეალურობასთან მიახლოებულად გვეჩვენება ის სურათი. და ამიტომ ყოველთვის ვცდილობთ ელექტრონული მოწყობილობები, ტელეფონი იქნება ეს ფოტოაპარატი თუ რაღაც კომპიუტერი, შევიძინოთ ისეთი, რომელსაც სწორედ ამ წერტილების გარჩევადობის მაღალი რეზოლუცია გააჩნია, რომ ეს უფრო მეტად უფრო მეტ კომფორტს გვცნობთ, ვინაიდან ამ დროს ჩვენ უფრო მეტ პარალელს ვაულებთ რეალურ სამყაროსთან, ფერების თვალსაზრისით. ახლა როგორ შევქნათ ფერი? ფერის მიღების ისტორიული მეთოდი არის ქიმიური საშუალებები. არსებობენ საღებრები, მოლეკულები, რომელთაც გააჩნიათ ფერი და თუ ჩვენ ამ მოლეკულებს რაღაც სხვა მასალებს შეურევთ, რომელთა თვითონ არ გააჩნიათ ფერი, მათ გადაცემენ აი ამ ფერს. ეს იყო ისტორიული გზა. ამ გზას ჩვენ არ გადაგუხევია, დღესაც ისევ აქტუალურად ვიყენებთ, ვინაიდან ძალიან ბევრ დარგში ეს არის შეუცვლელი საშუალება და შეუცვლელი მეთოდი ფერის გენერაციისათვის. თუმცა მათ შორის მას შემდეგ, რაც ციფრული ტექნოლოგიებმა ძალიან ბევრ სფეროში შეაღწია ჩვენთან ტექნოლოგიებში, გაჩნდა ასევე ფერის გენერაციის ელექტრონული საშუალებებიც. ამისათვის როგორც წაღან გითხარით, იუნგის მოდულზე, მოდელზე, როდის შექმნილი იუნგის მოდელზე, ვეფუძნები ჩვენ ნებისმიერ ციფრულ მოწყობილობას, აქვს სამი პიქსელი ადრეც წოდებული, რომელსაც შეუძლია ლურჯად, მწვანე და ყვითლად აინთოს და მათი განათებულების ინტენსივობის მიხედვით ჩვენ ვიღებთ სხვადასხვა ფერებს. ნუ ამაზე შემდეგ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ამ საკითხს. მასთანავე ჩვენ შეგვიძლია ფერის გენერაცია დღესდღეობით ორი გზით, ეს არის ქიმიური მეთოდი და ეს არის ელექტრული მეთოდი. ძალიან მარტივ კითხვასაც მინდა ასეთ საკითხსაც შევეხოთ. თუ მოლეკულებს გააჩნია ფერი, მაშინ რატომ არ აქვს ყველა მოლეკულას ფერი? ალბათ ესეც საინტერესო საკითხია. ცნობილია, რომ ნებისმიერი ნივთიერება შთან თქავს გამოსხივებულ მასზე დანათებულ სხივს. მაგრამ გამოსხივისთა დიაპაზონი გაცილებით უფრო ფართოა, ვიდრე ის, რის დანახვას ადამიანის თვალს შეუძლია. ცნობილია, რომ ადამიანის თვალს შეუძლია ისეთი სხივების დანახვა, რომელიც ტალღის სიგრძეს 400-დან დაახლოებით 800 ნანომეტრამდის მერყეობს. ამიტომ მოლეკულას, რომელსაც შეუძლია სწორედ ამ დიაპაზონში შთანთქოს, მას გააჩნია ფერი. თუ მოლეკულა ამ დიაპაზონის გარეთ შთანთქავს, მასაც შთანთქავს რაღაც გარკვეულ სხივებს, ვინაიდან ჩვენი თვალი მას ვერ აღიქვავს, ამიტომ ასეთი ნივთიერებებს უბრალოდ ჩვენ ვეძახით უფერულებს. ჩვენი თვალი სხვანაირად ყოფილიყო მოწყობილი, ნუ მაშინ აი ამ ფერების განაწილებას ალბათ იქნებოდა სხვანაირი და კიდევ ან უფრო მეტი ფერები გვექნებოდა, თუ უფრო ფართო დიაპაზონში დავინახავდით, ან გაცილებით უფრო ვიწრო დიაპაზონში. მაგალითად იცით, რომ არსებობს ინფრაწითელი სხივები, რომელსაც ჩვენ თვალი ვერ ხედავს, მაგრამ არსებობს გარკვეული მოწყობილობები და გარკვეული ფოტოკამერებიც კი არის აღჭურვილი, ღამის ხედვის კამერები, სადაც ჩვენ სწორედ ინფრაწითელი სხივების დახმარებით ვაფიქსირებთ რაღაც გარკვეულ ობიექტებს, რასაც ჩვენი თვალი ვერ აღიქვავს, უბრალოდ მე ამას აპარატი გარდაქმნის ჩვენი თვალისათვის და ადვილად შესამჩნევ ობიექტად. ამიტომ ის მოლეკულები შთან თქავენ სწორედ აი ამ 400-დან 760 ან 800 ნანომეტრამდე დიაპაზონში გააჩნიათ ფერი, მაგრამ ყველა მათგანი არ არის საღებარი. საღებავს კიდევ ერთი აუცილებელი მომენტი უნდა ქონდეს. მას უნდა ქონდეს ძალიან ინტენსიური შთანთქმის უნარი. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ამ საღებავს, ამ მოლეკულას, რომელსაც გააჩნია ფერი, უმცირესი რაოდენობით დახარჯვის დროს უნდა შეეძლოს მაქსიმალურად დიდი რაოდენობის მასალისათვის ფერის მინიჭება. და სწორედ მხოლოდ და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში სახელდება ის, როგორც საღებარი. კიდევ ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ტერმინი, რასაც ჩვენ ძალიან ხშირად ვეხებით ხოლმე და გვაქვს ცოტა აცდენა. ძალიან ხშირად ორ ტერმინს, ძალიან მსგავს ტერმინს ქართული ჟღერადობით, ეს ძალიან გავს ერთმანეთს, სხვა ენებში ცოტა საკმაოდ განსხვავებული ჟღერადობა აქვს, ამიტომ იქ ალბათ ასეთი აღრევა არ იქნება. რა არის საღებარი და რა არის საღებავი?
საღებარი არის ერთი კონკრეტული ნივთიერება, ერთი კონკრეტული მოლეკულა, რომელსაც გააჩნია გარკვეული ფერი და ეს ფერი შეუძლია სხვას გადასცეს. ხოლო საღებავი არის სხვადასხვა ნივთიერებების კომპოზიცია, სადაც მინიმუმ სამი ტიპის ნივთიერება უნდა იყოს. ერთი ეს არის აუცილებელი ფერის მატარებელი საღებარი, მეორე ეს არის გამხსნელი, მესამე შემკვრელი ნივთიერება. რატომ განსხვავდება ეს ორი საღებარი და საღებავი ერთმანეთისგან? საღებარი ყოველთვის რაღაც მასალას ღებავს მთლიან მასაში. თქვენ აიღოთ ალუბლის წვენი, ალუბლის წვენის ცელს ის ვერ იპოვით ისეთ ადგილს, რომელშიც რაღაც ადგილი იყოს უფრო მუქად შეფერილი, რაღაც ადგილი უფრო ღია, ანუ მთელ მასაშია შეღებილი. თქვენ აიღოთ რაღაც გარკვეული პლასტიკური მასალა, დეტალი, რომელიც და გაჭრით მას, განიკვეცეთ და განიკვეცეთ მთლიანად ერთი ფერია თარი შეღებილი, ეს იმას ნიშნავს, ეს არის შეღებილი მასაში და ეს არის შეღებილი საღებრით. ხოლო საღებავით მხოლოდ და მხოლოდ ზედაპირების შეღება შეიძლება. საღებავის დანიშნულებაა საღებარი შემკვრელი ნივთიერების რაღაც გარკვეულ ზედაპირზე დავიტანოთ. საკმარისი ასეთი ზედაპირი, ასეთი ზედაპირი ოდნა დააზიანოთ, ამოკაწროთ, რომ მის ქვეშ უკვე დაგხვდებათ შეუღებავი მასალა. და აი ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი სხვაობა, ამ ტერმინს ფათაშორის ძალიან ბევრი ჩემი კოლეგები ძალიან ხშირად ერთმანეთში ურევენ, ამიტომ მე მინდა რომ ზოგადად ვიცოდეთ ყველამ, რომ ეს არის ორი აბსოლუტურად სხვადასხვა ტერმინი, სხვადასხვა ობიექტის აღმნიშვნელი სიტყვა, საღებარი და საღებავი. როგორც თქვით, ჩვენ ფერების მიღება შეგვიძლია ქიმიური საშუალებითაც. მაგრამ სანამ ადამიანი დაიწყებდა ფერების მიღებას საკუთარი ხელით, ამას ბუნება აკეთებდა. მაგალითად, სტაფილო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ გამოიყურება ასეთი სახით, ლარინჯისფერი, ნენა ის შეიცავს ბეტა-კაროტინების ტიპის საღებრებს და სწორედ ისინი აძლევენ აი ამ სტაფილოს მისთვის დამახასიათებელ შეფერილობას. საინტერესო ალბათ ის მომენტიც, რომ ბეტა-კაროტინი სწორედ თუ შუაზე გავჭრით აი ამ მოლეკულას ვიღებთ ა ვიტამინს, რომელიც ასევე მხედველობისთვის მე როგორც ქიმები გვირჩევენ, არის ძალიან სასარგებლო ნივთიერება. გაზაფხულ ზაფხულში პერიოდში ფოთლების მწვანე შეფერილობაც ასევე იმ პიგმენტის შემცველობაზეა დამოკიდებული, რომელსაც ქლოროფილი ქვია და ეს მცენარეები მოიცავენ. ქლოროფილის სხვადასხვა მოდიფიკაციები არსებობს, თუმცა ყველა მათგანისათვის დამახასიათებელი სწორედ ეს მწვანე ფერი და აი ეს მოცემული ასე ვთქვათ გაზაფხულ შემოდგომის ქიმიური რეაქცია, რომლის დროსაც მწვანე ფოთლები ნენელა იფარება მოყვითალო მოწითალო ელფერით, ხოლო ბოლოს საერთოდ ყვითლდება. სწორედ ესე დამოკიდებულია იმის, რომ ფოთლები მოიცავენ ორ სხვადასხვა ტიპის პიგმენტებს, კაროტინოიდებს, რომელთაც ყვითელი შეფერილობა აქვს, ქლოროფილს, რომელსაც მწვანე. ქლოროფილი გაცილებით უმდგრადია, შემოდგომის პირზე ეს მოლეკულები იშლება და ასპარეზზე რჩებიან მხოლოდ და მხოლოდ კაროტინოიდები. და აი ადრეულ გაზაფხულზე თელ ტყეების სიჭრელე სწორედ დამკიდებულია, რომ ამ დროს სხვადასხვა რაოდენობით ორივე ტიპის პიგმენტები არსებობენ ხოლმე მცენარეთა ფოთლებში. ასევე ვთქვათ, ის სილურჯე განპირობებულია სწორედ კიდევ სხვა ტიპის პიგმენტით, ან ანტოციანინები ქვია მის მოლეკულას ხედავთ. ანტოციანინებზე მთელი კლასი არსებობს სხვადასხვა ტიპის ნაერთებია სხვადასხვა ჩამნაცვლებლებით და შესაბამისად ამ მოლეკულებს აქვთ სხვადასხვა ელფერი, მაგრამ უმეტესი მათგანი არის სწორედ ეს ლურჯი, ან ესეთი მონურჯი ელფერის მატარებელი ნაერთები. მას შემდეგ, რაც გაიზარდა ადამიანის კაცობრიობის მოთხოვნა სწორედ აი ამ ფერად მასალებზე, საღებრებზე, მისთვის უკვე აღარ იყო დამაკმაყოფილებელი ეს ფერის, ეს მატარებელი მოლეკულები სამყაროში მოეწია. ეს იყო მცენარეებში, ეს იყო მიწებში, სხვადასხვა ტიპის მიწებში, რომელთაც შემდგომში მხატვრები იყენებდნენ სხვადასხვა ტილოების შესაქმნელად. ამიტომ მის დღის ეს რიგში გაჩნდა აუცილებლობა. მას თავად შეექმნა თავის სამქროში ფერის მატარებელი მოლეკულები. პირველი ასეთი მოლეკულა გაჩნდა, სახელი ქვია მას, ცნობილი აგოს მოვეინი დიდ ბრიტანეთში და ამ საღებარის მიღებამ შეიძლება თავად ითქვას დაუდო საფუძველი მთელი ქიმიური ტექნოლოგიის, მთელი ქიმიური ინდუსტრიის განვითარებას.
ვინაიდან საღებრების მიღებისათვის გამოყენებული მეთოდები ეს შემდგომში გახდა საფუძველი ამ მეთოდების საშუალებით მიგოღო უკვე სხვა დანიშნულების მოლეკულები. ფარმაცევტული მოლეკულები იყო ეს, წამლები, მედიკამენტები, პარფიუმერული საშუალებები, ნავთობქიმიის პროდუქტები, კატალიზატორები, თუ დღესდღეობით ყველა ის ერთი, რასაც ქიმიური ინდუსტრია იყენებს. ძალიან მარტივი მაგალითი ერთ-ერთი ასეთი ტიპის საღებრების მიღება დაფუძნებულია აზოშეულების რეაქციაზე, რომლის საშუალებითაც ერთ-ერთი ტიპის საღებარი მიიღება. აზოსაღებრების მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ აი ეს მოცემული სლაიდი, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ საღებრების თვისებებით მარტო აზოსაღებრები არ ხასიათდებიან. უამრავი სხვა კლასის საღებარი არსებობს, ათეულობით კლასი შეიძლება იქნას დასახელებული, თუმცა აზოსაღებრების მთელი დამსახურება არის ის, რომ ეს ამ ტიპის საღებრების ბუნებაში ჩვენ ვერ ხვდებით. სხვა ტიპის საღებრების მიღების დროს ჩვენ ვბაძავთ ბუნებას, ის მოლეკულები, რასაც პოულობდით სამყაროში, მათ ან მათ მსგავს ანალოგებს ვიღებთ, ხოლო აზოსაღებრების შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ისეთ ტიპის მოლეკულებს, რომელთა ანალოგები ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ბუნებაში არ არის აღმოჩენილი. გარდა ამისა, ამ მეთოდს აქვს ძალიან უნიკალური თვისება ის, რომ ერთი კომპონენტის ვარიაციით შეგვიძლია ძალიან სხვადასხვა თვისებების, როგორც ფერთა გამის თვალსაზრისით, ისე ტექნიკური თვისებების თვალსაზრისით მივიღოთ ძალიან მარტივად, ძალიან იაფად და ძალიან დიდი რაოდენობით საღებარი და საღებრების ღირებულებას ინდუსტრიის განვითარებისათვის, სხვადასხვა ინდუსტრიის განვითარებისათვის აქვს ასევე ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა. სად ვიყენებთ ამ საღებრებს? საღებრების ხსენებაზე, ნუ გვინდა თუ არ გვინდა, ყველას პირველში მაინც მოდის ინდუსტრია და სადაც ქსოვილთა ღების ტექნოლოგიები ვიდგება თვალწინ. დიახ, ეს ასეც იყო ისტორიულად, საღებრები სწორედ აი ამ მიზნებისათვის იქნებოდა, მიიღებოდა ხელოვნურად, რომ ჩვენ გვეტარებინა სხვადასხვა ფერის ტანსაცმელი, რაღაც გარკვეული ელფერი მიგვეცა მისთვის. დღესდღეობითაც გარკვეული ტიპის მეცნიერები ცდილობენ ამ ინდუსტრიის განვითარებას, ვინაიდან გარკვეული ტიპის შემდეგ კვლევების შემდეგ აღმოჩნდა, რომ საღებრები თუ ხვდება ადამიანის ორგანიზმში რაღაც მეტაბოლიზმის შედეგად, ისინი შეიძლება საშიში კომპონენტებად დაიშალოს, ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო საღებრები იქნას მიღებული. მაგრამ საღებრების გამოყენების არეალი დიდი ხანია გაცდა საფეიქრო ინდუსტრიას, მოდის ინდუსტრიას. დღესდღეობით პრაქტიკულად ყველა თქვენთანაც გვაქვს სახლში კალმები, რომელიც მოიცავენ სხვადასხვა ტიპის მელნებს. კალამი იმის დამიხედვით მელანზე მუშაობს, გელზე მუშაობს, თუ სხვა დანიშნულების სხვა მასალაზე. ყველა მათგანი სადაც აუცილებელი არის ფერის კომპონენტი და ყველა მათგანი გამოიყენება სწორედ აი ამ საღებრებს. აქავე აღინიშნოს, რომ საღებრებიც გამოიყენება ტექსტილის ინდუსტრიაში, მათი უმეტესობა შეიძლება აბსოლუტურად უვარგისი იყოს, გამოუსადეგარი იყოს მელნების ინდუსტრიის სათვის საჭირო. ამიტომ აქ სხვა ტიპის საღებრები არის იქნას მიღებული და არის მიღებული კიდევაც უამრავი ასეთი ტიპის საღებარი. საღებრას ასე ძალიან აქტიურად ვიყენებთ უალკოჰოლო, ზოგიერთ შემთხვევაში ალკოჰოლური სასმელების ფერის მისაცემადაც. თუ ჩვენ სამწუხაროდ ადამიანის ფსიქოლოგია ისეა მოწყობილი, რომ როდესაც ის მიირთმევს თქვა ტარხუნის ლიმონადს ან რაღაც ალუბლის ლიმონადს, მისთვის ფერის კომპონენტთა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენ ვერაფერ გამჭვირვალე თეთრი ფერის ტარხუნის ლიმონადი ძალიან არაკომფორტული მისაღებია. ყოველ შემთხვევაში ამას აჩვენებს კვლევები. ამიტომ იძულებული ხდებით ესეთი ტიპის სასმელები ჩვენ გარკვეული ტიპის ელფერიც მივცეთ. არც ერთ ესენციას, სუნის და გემოს მიმცემ ნივთიერებას ფერი არ გააჩნია. არც იმ ტარხუნაში, ბუნებრივ ტარხუნაში ფერი სხვა რამისაგან არის განპირობებული, გემოც სხვა რამისაგან. ამიტომ ჩვენ იძულებული ხდებით ეს ლიმონადის ასევე შევიტანოთ ფერი. მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტი აქ არის ის, რომ ძალიან ხშირად ამ ტიპის
სასმელებთან გვაქვს ძალიან ესეთი შეპარული დამოკიდებულება, ვინაიდან ისინი მოიცავენ საღებრებს. თუმცა საღებრები, რომელიც გამოიყენება კვების ინდუსტრიაში, არა მარტო სასმელების, თუნდაც იგივე ტორტების, ნამცხრების და სხვა კულინარიულ ტექნოლოგიებში, მათ გარდა იმისა, რომ რამდენიმე აუცილებელი მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდნენ, ერთი აუცილებლად უნდა იხსნებოდნენ წყალში. ვინაიდან ეს საშუალება საძლევს თვითონ იმ მასაში გაიხსნას და მეორე ადამიანის ორგანიზმიდან გაცილებ ძალიან მარტივად გამოიდევნოს და არ მოხდეს მისი დაგროვება ცხიმურ საფარში. მეორე, თვითონ ეს საღებარი ადამიანის ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ ადამიანის ორგანიზმი როგორც უცხო სხეული იწყებს მის გადამუშავებას, დაშლას, იწყება მეტაბოლიზმის პროცესი და მეტაბოლიზმის შედეგად მიღებული ნამსხვრევი მოლეკულები ასევე უნდა იხსნებოდნენ წყალში, რომ ისინიც არ დაგროვდნენ ადამიანის ორგანიზმში. და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი, ამ საღებრების ექსტინციის კოეფიციენტი, ანუ მარტივი სიტყვებით რომ თქვა, ღებვითი უნარიანობა უნდა იყოს მინიმუმ 10^5. რას ნიშნავს ეს ჩვეულებრივი სიტყვებით? ერთმა გრამმა ნივთიერებამ 10^5 გრამ, 10000 გრამი ნივთიერება უნდა შერებოს. და როგორც წესი ეს ყველაზე უმცირესი მაჩვენებელია თანამედროვე მოთხოვნებით 10^6, 10^7 ექსტინციის კოეფიციენტებიან საღებრები გამოიყენება. ესე იგი ეს იმას გამოდის, რომ დათვალეთ ერთი ბოთლის მოცულობა 0.5 ლიტრი და 0.5 ლიტრი გაყავეთ 10^5 თუნდაც 5-ზე და ნახავთ იქ რამდენი რაოდენობის საღებარი არსებობს. ამიტომ ყველა ნივთიერებას აქვს თავისი ლეტალური დოზა, ტოქსიკური დოზა, მაგრამ საღებარი ვერცერთი ადამიანი ვერ მიიღებს იმდენ შეფერილ მასალას, თუნდაც სასმელი სახით, თუნდაც საკვების სახით, რომ იქ არსებულმა საღებარმა ტოქსიკურ დოზას მიაღწიოს. ეს არის რეალობა. გარდა ამისა, საღებრებს საკმაოდ აქტიურად ვიყენებთ კოსმეტიკურ ტექნოლოგიებშიც, ხო, თქვა, თმის ღებვა, ტატუს გაკეთება, თუმცა იგივე მელირების პროცესი, რომელიც აი თმაზე წარმოებს, პრაქტიკულად მელირების პროცესი არის უშუალოდ ქიმიური რეაქციის ჩატარება, უშუალოდ საღებრის მიღება, არა კოლბაში, რაღაც ინდუსტრიის რაღაც დიდ რეაქტორებში, არამედ თვითონ ადამიანის თმაზე. ამიტომ აქაც ამ ტიპის საღებრის განსაკუთრებული დანიშნულება აქვს და ძალიან დამავიწყდა მეთქვა, ესეც აღსანიშნავი ფაქტორია, რომ დღესდღეობით რამდენიმე ასეული ათასობით საღებრის მოლეკულა შექმნილი. თუმცა კვების ინდუსტრიაში მხოლოდ რამდენიმე ათეული გამოიყენება მხოლოდ. მიზეზი ამის არის სწორედ ის, რომ სწორედ ამ უმკაცრეს მოთხოვნებს ძალიან ბევრი საღებარი ვერ აკმაყოფილებს და მხოლოდ რჩეულები გამოიყენება, რომ იყოს მათი უსაფრთხოება გაზრდილი. ასევე საღებრებს ძალიან ხშირად ვიყენებთ მედიკამენტების წარმოებაში. რამდენიმე საღებარს თვითონავე აღმოაჩნდა მედიკამენტური თვისება და გარდა ამისა ძალიან ხშირად კაფსულები, აბები თქვენ გინახიათ რა არის შეფერილი და სწორედ ეს სპეციფიური ტიპის საღებრები გამოიყენება, რომელსაც როგორ მარტო ესთეტიური დანიშნულება არ აქვს, მათ ტექნოლოგიური დანიშნულებაც საკმაოდ დიდი აქვს ის გამოყენებაში. რომ არა საღებრები ჩვენ არ გვექნებოდა თავის დროზე შავ-თეთრი ფოტოგრაფია, მითუმეტეს შემდგომში განვითარებული ფერადი ფოტოგრაფია. ფერადი ფოტოგრაფიის ფირი, ეს არის პრაქტიკულად სამი სხვადასხვა ფენა, რომელშიც ერთი ფენა არის ლურჯი შუქის მიმართ მგრძნობიარე, შემდეგი მეორე ფენა მწვანე ფერის და მესამე ფენა წითელი ფერის მიმართ მგრძნობიარე. მასზე დაცემული შუქი იწვევს აი ამ საღებრების, აი ამ ფენების დაშლას, გარდაქმნას, რაღაც გარკვეული ქიმიური პროცესის ინიცირებას, რომლის შემთხვევაშიც იქ ჩნდება შესაბამისი ფერი და ასე მიიღება, ასე მჟღავნდება გამოსახულება. სამეცნიერო ენით რო ვთქვათ, ასე ხდება ინფორმაციის ჩაწერა ზედაპირზე სურათის სახით, ორგანზომილებიანი სურათის სახით. საღებრების გამოყენების კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სფეროა, ეს არის ფერადი ბეჭდის საშუალებები, არა მარტო სტამბური მეწესით, არამედ თუნდაც იგივე სახლის პირობებში დაბეჭდის საშუალება გაჩენა სწორედ არის ასევე საღებრების გარკვეული წილი დამსახურება. მას შემდეგ, რაც იქნა შექმნილი სპეციფიური ტიპის საღებრები, შესაძლებელი გახდა გაჩენილი იყო ფერადი ჭავლური პრინტერები, რომელიც სწორედ როგორც წეღან ჩვენ უკვე ვისაუბრეთ,
აი ამ ფერთა სხვადასხვა ფერთა შერევით აღწევს რეალისტური ფერების მიღების შესაძლებლობას. ასევე ფერადი ბეჭდას ემსახურება იცით ლაზერული პრინტერებით. ერთი შედეგი ორივე აი ამ პრინტერის ნაბეჭდი ფურცლის არის დაახლოებით თითქმის ერთდაიგივე, თუმცა გამოყენებული საღებრების ტიპების მიხედვით საკმაოდ დიდი სხვაობა ის საღებრები, რომელიც გამოიყენება ჭავლური პრინტერებისათვის, აბსოლუტურად უარგისნი არიან ლაზერული პრინტერებისათვის და ამიტომ ლაზერული პრინტერებისათვის სპეციფიური ტიპის საღებრები კეთდება, რომელთაც სწორედ აი მშრალი სახით შეუძლიათ ფურცელზე დაფიქსირება და განსხვავებით იმ წყალში ან გამხსნელში გახსნილი მელნებისა, რომელსაც იყენებს ჭავლური პრინტერების ტექნოლოგია. საღებრებს ძალიან დიდი გამოყენება აქვს ასევე კომპაქტ დისკებზე ინფორმაციის ჩაწერისათვის. თქვენ თუ დაკვირვები ხართ ნებისმიერ ინფორმაციის დაუმახსოვრებელ მოწყობილობაზე, ინფორმაციის შენახვის ბრძანება არის შენახვა, save. განსხვავებით კომპაქტ დისკებზე, ის ყოველთვის არ მითითებული ამოწვა. ამის მიზეზი არის სწორედ ის, რომ სწორედ აი ამ კომპაქტ დისკებში ინფორმაციის ჩაწერა ხდება საღებრების დაშლით. თვითონ კომპაქტ დისკი მრავალშრიანი მასალას წარმოადგენს და ძირითადი კომპონენტი იქ არის გამჭვირვალე პოლიმერი, რომელშიც თანაბრად არის განაწილებული გარკვეული ტიპის საღებარი. მოდით ასე ვთქვათ, კამიკაძე საღებარი, რომელიც ხოლმე განსაზღვრული ენერგიის სხივის დასხივების შემთხვევაში იმდენად აღიგზნება, რომ იწვება. თავის გარდაიქმნება სხვა მოლეკულაში. ამ სხვა მოლეკულაში გარდაქმნის შედეგად ერთგვაროვანი გამჭვირვალე ფირი, პოლიმერული ფირი ხდება არაერთგვაროვანი და სწორედ რაღაცა მასალაზე არაერთგვაროვნებაში გადასვლა ყოველთვის არის ინფორმაციის ჩაწერა. ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი, შეიძლება იყოს არა მნიშვნელოვანი, სწორედ კიბერნეტიკის თვალსაზრისით ეს არის სწორედ ინფორმაციის ჩაწერა და სწორედ ასეთი ტიპის ინფორმაციის ჩაწერა ხდება ამ კომპაქტ დისკებზე, რომელიც თავის დროზე შექმნილი იყო მხოლოდ აუდიო სისტემებისათვის, შემდგომში გაჩნდა იმის საშუალება, რომ სწორედ აი ამ დისკებზე არა მარტო აუდიო ფაილები ყოფილიყო ჩაწერილი, არამედ ზოგადად ნებისმიერი ციფრული ინფორმაცია, რომელიც შემდგომში სხვადასხვა ციფრული ტექნოლოგიები გამოიყენებდა. თუ აკვირდებით აი ამ ტექნოლოგიებს, ძალიან საინტერესოა ისიც, რომ გარდა იმისა ამ ისეთი CD-ROM-ების არსებობს DVD-ROM-ების, რომელთაც უფრო დიდი ტევადობა გააჩნიათ, ბევრად დიდი ვიდრე CD-ROM-ებს. აი ამის დამსახურება სწორედ საღებრების დამსახურებაა, ვინაიდან DVD-ROM-ები ისეთი ტიპის საღებრებს მოიცავენ, რომელთაც უფრო მოკლე ტალღის სხივები აღაგზნებს. ვინაიდან მოკლე ტალღის სხივები აღაგზნებს, მაშინ ტრეკებს შორის მანძილი მცირდება და ერთდაიგივე დიამეტრის დისკზე გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია ეტევა. აი შემდგომი განვითარება იყო კიდევ Blu-ray დისკების წარმოება, რომელიც სწორედ ისე საღებრების ტექნოლოგიასთან არის დაკავშირებული. ისეთ საღებრები ვიპოვეთ, რომელსაც უკვე ლურჯი სხივის შეეძლოთ დაშლა და ვინაიდან ლურჯ სხივს კიდევ უფრო მოკლე ტალღის სიგრძე შეესაბამება, შესაბამისად შემცირდა ტრეკებს შორის მანძილი და გაიზარდა ინფორმაცია. აი ამ კუთხით ძალიან საინტერესო მომავალს გვპირდება ისეთი ფიზიკის წარმოადგენლები, რომელსაც ჰოლოგრაფიული ტექნოლოგიებით არიან დაკავებულნი. დღესდღეობით არის ასეთი მასალები მიღებული, მაგრამ ვინაიდან მათი არ არის ბოლომდე დადგენილი, შესწავლილი მათი ხანგრძლივი პერიოდით, ასეთი ჩაწერილი ინფორმაციების ხანგრძლივი პერიოდით შენახვა, საომავლოდ გვპირდებიან, რომ შექმნიან ისეთი ტიპის ოპტიკურ დაუმახსოვრებელ მოწყობილობებს სწორედ საღებრების გამოყენებით, რომლებიც შეძლებენ ინფორმაციის ჩაწერას არა ზედაპირზე, დღევანდელი კომპაქტ დისკების მსგავსად, არამედ მთელ მოცულობაში. და შესაბამისად, აქ იგულისხმება 1 კვადრატული სანტიმეტრი სადღაც 1 ტერაბაიტ ინფორმაციას დაიტევს. მიზეზი რა არის? მიზეზი არის ის, რომ დღევანდელ კომპაქტ დისკზე ჩვენ ტალღის მახასიათებელ ორ პარამეტრს წერთ: ტალღის სიხშირეს და ტალღის ამპლიტუდას.
მაგრამ არ ვითვალისწინებთ ფაზის მომენტს. თუ რომელ წერტილში იმყოფება, თუ ჩვენ სამივე პარამეტრს ჩავწერთ, მაშინ ინფორმაციის ჩაწერა უკვე ხდება სამ განზომილებაში და შესაბამისად ჩაწერილი ინფორმაციის რაოდენობა ძალიან იზრდება. ამ ტიპის ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ დაწუნებული ვარ ძალიან მალე, რამდენიმე ათეულ წელიწადში ალბათ უკვე გვექნება მსგავსი ტიპის დაუმახსოვრებელი მოწყობილობები, რომლებიც არა მარტო დიდი სახის ინფორმაციის ჩაწერის საშუალებას მოგცემენ, არამედ მოგცემენ სამგანზომილებიანი ინფორმაციის ჩაწერის საშუალებას, განსხვავებით დღევანდელი ორგანზომილებიანი ინფორმაციებისა. კიდევ ერთი მომენტია, სწორედ აი ამ დაუმახსოვრებელ მოწყობილობებზე, ის რომ ნებისმიერ CD-დან DVD დისკებთან ერთად გაჩნდა ასევე წაშლად ჩაწერადი დისკები, ესეც ისევ საღებრებთან არის დაკავშირებული. აი ამ სქემაზე თქვენ ხედავთ, ლაზერის სხივის დასხივების შემთხვევაში გარსებაში არსებული საღებარი კი არ იწვება მსგავსად სხვა დისკების, არამედ იცვლის გეომეტრიულ კონფიგურაციას. შესაბამისად, გეომეტრიულ კონფიგურაციის შეცვლის შემთხვევაში ხდება ინფორმაციის ჩაწერა, ხოლო ინფორმაციის წაშლის შემთხვევაში, ინფორმაციის წაშლისათვის კი სხვა ტალღის სიგრძის დასხივების შემთხვევაში საღებარი იბრუნებს იმ თავის პირვანდელ მდგომარეობას და ასეთ შემთხვევაში ასეთი ტიპის კომპაქტ დისკები ემსახურება უკვე ინფორმაციის მრავალჯერად ჩაწერას, წაშლას, ისევ ხელახლა ჩაწერას. ესეც ისევ საღებრებთან დაკავშირებული მომენტია. ასევე შეიძლება არ ვახსენოთ ლაზერული ტექნოლოგიები. ლაზერული ტექნოლოგიების გამოყენების სფერო უამრავია და იმისათვის, რომ ლაზერი თავის დროზე შეგვექმნა, არსებობს ჭირდებოდა უზარმაზარი მოწყობილობები. მაგრამ სწორედ სპეციფიური ტიპის საღებრების პოვნის შემდეგ ჩვენ შევძელით, რომ ლაზერების მოცულობა იმდენად დაგვეპატარებინა, რომ ეს ძალიან პატარა ლეპტოპშიც კი შეიძლება ჩაეტიოს, ან რაღაც თქვა დაფეს სანიშნობელ მოწყობილობაში. ესე სწორედ აი ამ საღებრების დანიშნულება. საღებრების საშუალებით ჩვენ დავიწყეთ არამარტო ქსოვილის ღება, არამედ უჯრედების ღებაც კი, და სწორედ ამას ძალიან აქტიურად იყენებს დღევანდელი დიაგნოსტიკა სამედიცინო კუთხით. ძალიან ბევრ საღებარს უჩნება ფერი გარკვეულ ანტისხეულთან შეწყვილების შემთხვევაში, ან პირიქით აქვს ფერი და უქრება ფერი. ეს იმის საშუალებას მაძლევს, რომ მიკროსკოპის ქვეშ მე უკვე დავინახო ფერადი სურათი ნაცვლად ტრადიციული მიკროსკოპისა და უფრო ზუსტად ვისაუბრო, მოვძებნო ის ჩემთვის საძიებო ანტისხეულები. აი თქვათ, აი ამ სურათს თქვენ ხედავთ, სხვადასხვა ფერად განათებული ამ სურათს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემთვის საძიებო ანტისხეული, თქვათ, იყოს სიმსივნის უჯრედი, თუ მე მაქვს ისეთი საღებარი, რომელიც აი რომელღაც კონკრეტულ სიმსივნის უჯრედს ებმება, მაშინ ეს სურათის ქვეშ ამას დავინახავ და გაცილებით მარტივი ახსაქმელი და დიაგნოსტიკადური ჩასატარებელი იქნება. ასეთი ტიპის საღებრების რაოდენობა იმდენად გაიზარდა, მთელი კატალოგიც კი არსებობს და მთელი კომპანია, რამდენიმე კომპანია მხოლოდ ამ სერიის საღებრებს აწარმოებს ბიოლოგიური და სამედიცინო დანიშნულების თვალსაზრისით. საღებრების გამოყენება, კლასიკური საღებრების გამოყენება, ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ. დღეს მე მხოლოდ რამოდენიმე საკითხს შევეხე. გაივლის წლები კიდევ ახალი ტექნოლოგიები გაჩნდება, კიდევ ახალი საღებრები აღმოჩნდება და კიდევ ახალ და ახალ დარგებში შევძლებთ მათ გამოყენებას. ახლა ბოლო ასევე მინდა შევეხოთ ფერის გენერაციის ელექტრონულ მეთოდებს, თანამედროვე მეთოდებს. როგორც უკვე აი საუბრის დასაწყისში აღნიშნე, ნებისმიერი ციფრული ეკრანი, თუნდაც ის მატრიცა, რადგანაც ეს ინფორმაციის ჩაწერა ხდება, მოიცავს სამ წერტილს. ერთი არის ლურჯი ფერის მიმართ გრძნობიარე, მეორე წითლის და მწვანის მიმართ. შესაბამისად, თუ რომელი რა ინტენსივობით ანთეა, მიიღება სხვადასხვა ფერი. ამ ტიპზე მუშაობს ნებისმიერი ციფრული ეკრანები, ეს იქნება ტელევიზორის, კომპიუტერის, საათის, ციფრული საათების თუ რა ქვია, მობილური ეკრანების. სწორედ თუ რაც უფრო წვრილია ეს პიქსელების რაოდენობა, რაც უფრო მეტი წერტილი ეტევა ეკრანზე, გაცილებით უფრო ეს წვრილი დისპერსულობა თვალისათვის ცუდი ნაკლებად აღსაქმელია და უფრო რეალისტურად ჩანს ხოლმე ეს სურათი.
ეს იყო ის სულ, რაც დღეს მინდოდა თქვენთვის მეთქვა ფერთან დაკავშირებით. თუმცა ფერის ფენომენზე კიდევაც ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ. ფერის ფენომენზე გარდა ქიმიის კუთხისა შეიძლება ცალკე ვისაუბროს ფიზიკოსმა და ძალიან საინტერესო ახსნას ფერის ფენომენი როგორც ფიზიკური თვალსაზრისით. ასევე ძალიან საინტერესოა ფერის ფენომენის აღქმა ბიოლოგიურ და სამედიცინო თვალსაზრისით, თუ როგორ აღიქმება ის თვალში, როგორ გადაეცემა ის მერე კეფის ნაწილს და როგორ აფიქსირებს ადამიანი ამ ფერს და როგორც თქვით, ასევე ძალიან საინტერესო ყოფილია ფსიქოლოგიური ასპექტებიც ამ ფერის. მე ვარ ქიმიკოსი, ამიტომ დღესდღეობით ხოლმე ქიმიის კუთხით გესაუბრეთ ამ საღებრების შესახებ. მადლობთ ყურადღებისათვის.